გესალმებით, მინდა ამ ვიდეოში გაგახსნათ ჩემი ახალი წამოწყება, ეს არის ბიოლოგიის გაკვეთილები YouTube-ზე. დიდი ხანია ამ ვიდეოზე ვფიქრობ, თუმცა მთავარი ბიძგი აღმოჩნდა რამდენიმე ფაქტი, მათ შორის ერთ-ერთი არის ის, რომ ძალიან ხშირად ვთხოვთ ხოლმე კონსპექტების გაზიარებას, რაც ფაქტობრივად შეუძლებელია, იმიტომ რომ რამდენიმე პრობლემა მოგვსავსე და ფიზიკურად შეუძლებელი არის, რომ ყველაფერი ავტორთან გამოიგზავნოთ. და მეორე არის ის, რომ დიდი ხნის განმავლობაში ვფიქრობდი ბავშვების მომზადებას ბიოლოგიაში, მაგრამ ჩემი გრაფიკიდან გამომდინარე, ფაქტობრივად შეუძლებელია. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ავტორთან ხოლმე ბიოლოგიის გაკვეთილები YouTube-ზე. ეს იქნება ზოგადად ძირითადად მიმოხილვა კონკრეტული საკითხებისა და მინიმუმ დაგეხმარებათ იმაში, რომ გქონდეთ სწორი ორიენტირი გაკვეთილის სწავლისას და მიხვდეთ, რაზე გამახვილოთ ყურადღება და რა არის მნიშვნელოვანი. პირველ რამდენიმე ვიდეოში შევახებით ციტოლოგია, სამიდან განვიხილავ სიცოცხლის ორგანიზაციის დონეებს, განვიხილავთ უჯრედულ თეორიას, თვითონ უჯრედს, როგორც მის გარს ასევე შემადგენლობას და ყველა კომპონენტს მაქსიმალურად. ამის შემდეგ უკვე გადავალთ ბიოქიმიაზე და მოლეკულურ ბიოლოგიაზე, ამასაც ერთად საკითხებს შევახებით და მე დაგუჩვენებს რა, როგორ და რანაირად იქნება. იმედი მაქვს, რომ კარგი თანამშრომლობა გამოგვივა და მქონდა, რომ ვახსენოთ ჩემი ბიოლოგიის მასწავლებელი ნელა დატურაშვილი, რომელმაც ფაქტობრივად მასწავლა ის ყველაფერი, რის გაზიარებასაც თქვენთვის ვაპირებ. ახლა ვაკეთებდი ნოუთებს პირველ ვიდეოსთვის, რომელიც უფრო გასატესტი ვარიანტი იქნება და პირველ რამდენიმე თემას შევეხები და მე მომეხილავ და მინდა გითხრათ, რომ ეს ნოუთები ყველაფერი ხელმისაწვდომი და ატვირთული იქნება ჩემ ინსტაგრამის ჰაილაითებში ვიდეოების ატვირთვის შემდეგ. ამას გისურვებთ თქვენ და წარმატებას უსურვებთ ჩემს თავსაც. სიყვარულით, თეკლა.